ივანიშვილის ცოლის სათბურის კორპორაციამ 17.4 მილიონი ლარის კიტრი და პომიდორი გაყიდა. BMG წერს, რომ დოკუმენტის თანახმად კომპანიის შემოსავალი წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით 3 მილიონ ლარზე მეტია. მიღებულმა თანხამ კომპანიის წმინდა მოგება გააორმაგა. ოცნების ყოფილი თავდაცვის მინისტრი საბრალდებო სკამიდან სასამართლოს აკრიტიკებს. არც ერთ ნორმალურ ქვეყანაში ამ ჩვენებას არ გაითვალისწინებდა სასამართლო, თქვა მილიონობით ლარის მითვისებაში ბრალდებულმა ჯუანშერ ბურჭულაძემ. ბურჭულაძე ამტკიცებს, რომ მას დანაშაულში ბრალი არ მიუძღვის. დღევანდელ სხდომაზე ცნობილი გახდა, რომ ყოფილ ჩინოვნიკს ყველანაირი კომუნიკაცია შეზღუდული აქვს. ნიკოლოზ სამხარაძეს, მარიამ ლაშხსა და ბექა დავითულიან საპატიო ამბრო ლაურელის ჯილდოები გადაეცათ. ოცნების წარმომადგენლებს ჯილდოები ქალაქში გამართულ ღონისძიებაზე გადასცეს. მეგობარი აქტის მხარდამჭერი გეოგლიფის გამო როსტო ზარანდია ზუგდიდის მერიამ 2000 ლარით დააჯარიმა. უწყება აქტივის ცედავება, რომ მან შესაბამისი უფლების გარეშე ისარგებლა სახელმწიფო საკუთრების მიწის ნაკვეთით. უკრაინამ რუსეთში ორენბურგის გაზის გადამამუშავებელი ქარხანა დაბომბა. ის ქიმიური გაზის მწარმოებელი უდიდესი კომპლექსია მსოფლიოში.